ქალაქში საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარების მიმართულებით სიახლე მალე იქნება. Დიდი ხნის შემდეგ პირველად ფუნქციონირებას მუნიციპალური ტრანსპორტი დაიწყებს. Კომფორტულ პირობებში გადაადგილების გარდა წინასწარი მონაცემებით შემცირდება მგზავრობის ღირებულება. Მოქალაქეთა გარკვეული ნაწილი კი შეღავათიანი პირობებით ისარგებლებს. Ავტობუსებში დამონტაჟებული იქნება გადახდის აპარატები, გაჩერებებზე კი განთავსდება საინფორმაციო ტაბლოები. Am ყველაფერზე დეტალები ახლა ზუსტდება, თუმცა საკანონმდებლო ორგანოში გადაწყვეტილება უკვე მიღებულია. Საკითხი ზესტაფონის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ საზღვრებში ეკონომიკის რეგულირებად სფეროებად განსაზღვრული ავტობუსებით M3 კატეგორიის რეგულარული სამგზავრო გადაყვანის მარშრუტებზე მგზავრობის ტარიფისა და შეღავათების დადგენის შესახებ დეპუტატებს მერის მოადგილემ მოახსენა. Gasul წლის ბოლოს წავედ დადგა ისე როგორც სხვა მუნიციპალიტეტებში, ჩვენ მუნიციპალიტეტში დაც სამგზავრო მომსახურეობა და აქედან გამომდინარე იფიქრა ამ თემაზე დაც ჩვენმა მთავრობამ, შესაბამისად ჩვენმა მუნიციპალიტეტმაც მიიღო მონაწილეობა აღნიშნულ ღონისძიებაში და გასული წლის ბოლოს როდესაც ცხადდებოდა კონსოლიდირებული ტენდერი, ჩვენც მივიღეთ მონაწილეობა და ჩვენს მიერ უკვე თამამად შეიძლება ითქვას შეძენილი იქნა სამი ცალი, სამი ერთეული Isuzu მარკის 17 ნახევრიანი 21 დასაჯდომიანი ადგილი, ერთი მათ შორის შეშემე პირისათვის ადაპტირებულია ასევე ავტობუსების შეშემე პირის მომსახურეობაზე. Sul autobusis მოცულობა, მგზავრთა მოცულობა არის 45 ადამიანზე გათვლილი. Შეძენილი იქნა სამი ერთეული, როგორც მოგახსენეთ. Ეხლა მიმდინარეობს მასში შესაბამისი აპარატურის მოწყობა, ანუ მხედველობაში მაქვს, რომ გადახდის სისტემასთან დაკავშირებით არ იქნება ნაღდი ანგარიშსწორებით, იქნება უნაღდო ანგარიშსწორებით, საბარათო სისტემასთან დაკავშირებით და აღნიშნული თემები ვახს უკვე ასე რომ ვთქვათ ჩვენთვის. Ჩვენთან ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ ის TBC ბანკთანაც გააფორმებს და იმოქმედებს TBC ბანკისიც და პლუს გარდა ამისა აღნიშნული ბარათები, პლასტიკური ბარათები შეგვეძლება ტრანსპორტირება როგორც ჩვენს მუნიციპალიტეტში, ასევე მუნიციპალიტეტის ფარგლებს გარეთაც. Ამჯერად წარმოგიდგეთ პირველ მუხს დამტკიცდეს ზესტაფონის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ საზღვრებში რეგულარული სამგზავრო გადაყვანის მიზნით ავტობუსები M3 კატეგორიის მოძრაობის მარშრუტით დადგენილი დანართი ერთის შესაბამისად. Ვიცემერმა საკრებულოს წევრებს რეგულარული სამგზავრო გადაყვანის განმახორციელებელი ავტოსატრანსპორტო საშუალებები უბილეთო მგზავრობისთვის ელექტრონული საჯარი მოქვითრის ფორმის, მისი შედგენის, ჩაბარების, აღრიცხვა ანგარიშგებისა და გასაჩივრების წესთან დაკავშირებითაც მოახსენა. Ჩვენ რამოდენიმე 10 წელია, 30 წელია მეტი მუნიციპალური ტრანსპორტი არ ყოლებია, თუ მეტი არა, მინიმუმ 30 წელია. Აქედან გამომდინარე ეს არის პირველი ნაბიჯები. Შესაბამისად შერჩეულია და ჩვენ ჩავატარეთ ბაზრის კვლევა და შეირჩა მარშრუტებიც, მაგრამ ალბათ არის დანარჩი. Მაგრამ აღნიშნული მარშრუტი ალბათ მოგვიწევს ხოლმე ყოველ იმაზე საკრებულოზე ის მოხდება მოსახლეობასთან, შემდეგ ჩვენც უფრო რა თქმა უნდა ბატონო ოთარ გათვალისწინებულია და შემდგომშიდაც იქნება კორექტირებები აღნიშნულ თემებთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა მოსახლეობასთან და იმასთან რო იყოს ქალაქს რო იყოს მორგებული შესაბამის. Ამიტომ აქ წარმოდგენილი დღევანდელი მარშრუტები არ არის აქსიომა, დასახვეწია მეორე ამ დადგენილების დანართის დამტკიცებული მარშრუტების შესაბამისად ავტობუსებით
regularul samzavro gadaqvanis akhortsielebs Zestaponis municipalitetis AIP-s Zestaponis dasubtayebisa da ketinmoqobis servis centri. Ჩვენ არ შევქმენით დამატებითი ერთეული და ამ ეტაპზე სამი ერთეული ავტობუსის ტექნიკური მომსახურებისათვის და მისი მოვლა პატრონობისათვის იზრუნებს დასუფთავებისა და კეთილმოწყობის სამსახურს. Ქალაქში სატრანსპორტო ქსელის განვითარებასთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა საკრებულოს თავმჯდომარემ. Ვახტანგ ხამბაშიძის თქმით, მუნიციპალური ტრანსპორტი მოიცავს მთელ ქალაქს, თუმცა შესაძლებელია მარშრუტში გარკვეული ცვლილებები განხორციელდეს. Ჩვენ როგორც მოიხსენებათ, წინა წელს მოხდა შესყიდვა სამი ერთეული ტრანსპორტის, სამი კატეგორიის ტრანსპორტის. Ეს ტრანსპორტი იმოძრავებს ქალაქის ტერიტორიაზე ძირითადად და ასევე მოიმსახურება ქალაქის მოსახლეობას აქ განხილული იქნა კომისიურად მერიდან წარმოდგენილი წინადადების შემდეგ კომისიურად იქნა განხილული და დამტკიცებული ანუ გადახდის სისტემასთან დაკავშირებით მოიხსენებათ სამწუხაროდ ჩვენ რაიონში ყავს სოციალურად დაუცველები მათთან დაკავშირებით მიდის განხილვა რომ ამ ადამიანებმა ისარგებლონ უსასყიდლოდ, ასევე უსასყიდლოდ უნდა იმგზავროს როგორც პენსიონერმა, ასევე სკოლის მოსწავლემ. ეს ტრანსპორტი მოიმსახურება ქალაქის ტერიტორიას უნდა მოიცვას, ესე რომ ვთქვათ, კვალიც დასახლებიდან დაიწყებს მსვლელობას და თამარ მეფის ქუჩის გავლით ისევ კვალიც დასახლებაში მივა და ჩემი აზრით გაუმჯობესებს ამ ხალხის ტრანსპორტირებას. Municipalurii transporti șemocana s-a dat mastan dacă și rebul infrastructurul ganmitarebas mie sau meba opoziția tumța ertianii naționalurii mozdrobis partii se staponis organizații stamuci domare speros mumgebianobas verhedavs. Să transportăm o zonă cu pasajeri ce heba, argia, isodesat sau barico, pasebis dați evaze, sau barico, sugerti, social dauțări, tu sai tot un pasum cu zaul baze, ez mi s-a hebia, tumța, tulitrom, aici are imebis sistema, da, titon și emo sau ali, am transportat în municipalitate, spiu ce ci, am gebia nic neba, ma gram, am stand dacă și rebit, biu ret pasul helom, can helom bic neba, s-a zugat doi bastan, și tahme bitic neba, marșutit, aripit, jarimat, da, da, velu debit, rogor și emo sau deba, da, chidam ca un dinare, s-a bolot, trebuie să arăpere, iar gădați pătila, კარგი მხოლოდ ის არის რომ ფასი იქნება დაბალი, იმოძრავებს უფრო დიდი ანუ მასშტაბი იქნება დიდი და საათობრივი ზონაც უფრო გვიანობამდე იმუშავებს და ბევრისათვის იქნება მოსწავლეებისთვის, პენსიონერებისათვის უფასო და ეს იყო მისაღები, თუმცა რამდენად მომგებიანი იქნება მუნიციპალიტეტისთვის, ამას კიდე მომავალში შევხედავთ და გადავწყვეტ თავის საბოლოოდ დავეთანხმები თუ არა ამ საკითხს. Ამ ეტაპზე როგორც ცნობილია მუნიციპალიტეტში მგზავრთა გადაყვანას მხოლოდ კერძო ტრანსპორტი ახდენს. Საქართველოში პირველად ტყეების ეროვნული აღრიცხვის პროცესი განხორციელდა, ჩატარდა ინვენტარიზაციაც. Ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე არსებობს ზუსტი მაჩვენებლები და ინფორმაცია ქვეყნის ტყეებში არსებული მდგომარეობის შესახებ. Ის ამ მონაცემებით საქართველოს ტერიტორიის 40%-ზე მეც ფარავს. Შედეგებმა აჩვენა, რომ ჩვენი ტყეები მდიდარია ბიომრავალფეროვნებით, ხეთა სახეობებითა თუ ბუნებრივი ტყის ტიპებით. Ამასთან საჭიროა გარკვეული დრო, რათა ტყეებში აღდგენილ იქნას მერქნული რესურსების მარაგი და შეინარჩუნოს ბიომრავალფეროვნება და ეკოსისტემა. Ეს უზრუნველყოფს ტყეების კონსერვაციას და ხელს შეუწყობს ბუნებრივი კატასტროფების თავიდან აცილებას. Საქართველოში ტყის პირველი ეროვნული აღრიცხვა გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების ტექნიკური და გერმანიის მთავრობის ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდა. Აღნიშნული მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ქვეყანამ შეინარჩუნოს ბუნება და ამავე დროს მიიღოს ეკონომიკური სარგებელი. Ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ტყის სექტორის რეფორმა აქტიურად და ასევე ძალიან აქტიურად უნდა ვიმუშაოთ ტყის აღდგენის და მოვლა აღდგენის ღონისძიებების მიმართულებით.
იმიტომ რომ საქართველოს ტყეებს, რომელიც ფარავს ქვეყნის ტერიტორიის დაახლოებით 40%-ზე მეტს, სჭირდება განსაკუთრებული ყურადღება და მოვლა განსაკუთრებით კლიმატური ცვლილებების ფონზე, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ის რეფორმა, რომელიც ჩვენ ტყის კოდექსის მიღებით დავიწყეთ, სატყეო სექტორში გაგრძელდეს, წარმატებით შეიქმნას სატყეო მეურნეობები ქვეყნის მასშტაბით, დაინერგოს ტყის რესურსების დამზადების მდგრადი პრაქტიკა და ასევე ტყის მოვლა აღდგენის ღონისძიებებზე გაკეთდეს განსაკუთრებული აქცენტი იმისათვის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ის უნიკალური რესურსი, რასაც საქართველოს ტყეები ქვია. Დავასრულეთ ქვეყნის ტყის ეროვნული აღზრდა, შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეგიონში ვართ პირველი ქვეყანა, რომელმაც მთელი ქვეყნის მასშტაბით განახორციელა ტყის ეროვნული აღზრდა. Ჩვენ ამ აღზრდის შედეგებიდან გამომდინარე გვაქვს მონაცემები ტყის ხარისხობრივი და რაოდენობრივი მაჩვენებლების შესახებ და ამის ანალიზი და შემდგომი კვლევები მოგცემს საშუალებას, რომ მივიღოთ სწორი და ეფექტური გადაწყვეტილებები. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებაა და ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა, რომ შევძელი ამ ღონისძიების გახსნა. ტყის ეროვნული აღრიცხვის პროგრამა ხორციელდება გერმანიის მთავრობის მხარდაჭერით და საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების ტექნიკური დახმარებით. დღეს წარმოდგენილი მონაცემების საფუძველზე სამომავლოდ შესაძლებელი გახდება სწორი პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღება. მადლობა მინდა გადავუხადო ყველა ქართველ ექსპერტს და გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ჩართულობისთვის. სხვისი ემოციების გაზიარების უნარი, ემპათიის გავრცელება და პროპაგანდა. ასეთი ხასიათი ჰქონდა მე-6 საჯარო სკოლის მოსწავლეების სტუმრობას დღის ცენტრ ორიონის 18 წელს ზემოთ ბენეფიციარებთან. მათ მხატვრულ მუსიკალური კომპოზიციები წარუდგინეს. ბავშვებს ასეთი აქტივობის იდეა მას შემდეგ გაუჩნდათ, რაც რამდენიმე თვის წინ მათ მიერ დადგმული სპექტაკლი იხილეს, რომელმაც დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. ოქტომბრის თვეში დავესწარით შესანიშნავ სპექტაკლს, ორიონის ბენეფიციარების მიერ დადგმულ სპექტაკლს „მოლოდინი“. Კლასის ყველა მოსწავლე იყო თითქმის წამოსული სპექტაკლს და საოცარი შთაბეჭდილებებით იყვნენ ბავშვები სპექტაკლის განმავლობაშიდაც და ბედნიერება ის იყო, რომ მათ ეს განწყობა ძალიან დიდ ხანს გაყვათ. მეორე, მესამე დღეს თავიანთი შთაბეჭდილებები ზოგმა ნახატით მოიტანა, ზოგმა ჩანახატი გააკეთა. შემდეგ ქართულის მასწავლებელთან ერთად გაჩნდა იდეა, რომ თვითონაც პატარ-პატარა ეპიზოდები რაღაც დაედგათ იმ ნაწარმოებების, რაც თვითონ შეისწავლეს და ბენეფიციარებთან წარმოედგინათ. ძალიან ბედნიერები არიან დღეს და მიხარია, რომ იმდენად ფუსფუსებდნენ, იმდენად ცდილობდნენ, რომ საინტერესოდ ეჩვენებინა მათთვის თავიანთი თავი, რომ ეს ძალიან დიდი ბედნიერება და იმედი მაქვს, რომ მომავალშიც გავაგრძელებს თანამშრომლობას მათთან და ბავშვებიც სხვანაირი განწყობით იზრდებიან. მეხუთე კლასის მოსწავლეები იმედოვნებენ, რომ ეს ღონისძიება ორიონელებისთვის საინტერესო აღმოჩნდა. უნდოდათ, რომ მათთვის ერთი დასამახსოვრებელი დღე ეჩუქებინათ. მე მინდოდა, რომ ორიონელის ბავშვებისთვის მეჩვენებია ცეკვა, სიმღერა და გამეხალისებია ისინი ამით და გამემხნევებია ისინი და იმედი რა გამოგვევიდა. მე-6 საჯარო სკოლის მე-5 კლასის მოსწავლეობა და ჩვენმა დამრიგებელმა ნანა სარალიძემ გადაწყვიტეთ ორიანელებთან მისვლა და ამით ჩვენ დავდგით სპექტაკლი, სხვადასხვა სპექტაკლი, ვიცეკვეთ, ვიმღერეთ და ამით გავახარეთ ორიანელებს. დამრიგებელმა რომ გითხრა აქ მოვიდეთ, ძალიან გამეხარდა. პირველ რიგში ძალიან მიყვარს ორიონი ძალიან მიყვარს. მე ჩვენ რაც შევძელით ის გავაკეთეთ. და იმედი მაქვს ძალიან გაუხარდათ. ჩვენ გვინდოდა ჩვენებია მათთვის, რომ როგორ ვიშრომე ჩვენ და მინდოდა რომ ძალიან გახალისებულიყვნენ ისინი. და იმედია ეს გამოგვივიდა ბავშვებს. დღის ცენტრის კოორდინატორის თქმით, ასეთი ინიციატივა მათი ბენეფიციარების მიმართ პირველად გამოიჩინეს, რაც ყველასათვის მისაბაძი უნდა გახდეს. ყველას ყურის გასაგონად თქვა, ეს არის ის, რითაც ჩვენ სწავლობთ სიკეთეს, თანადგომას, მიტევებას და სიყვარულს, მეგობრობას. ამის გარეშე არანაირად არ შეიძლება ერთი საათითაც რომ ისუნთქოს ადამიანმა. აი ეს გვაჩუქა დღეს მე-6 სკოლის მასწავლებლებმა და ქალბატონმა ნანამ, რომელსაც ამას ყველაფრის ორგანიზება გაუკეთა. ამის გარეშე მე ვერ წარმოვიდგენია, მაგრამ ეს არის
პირველი ნაბიჯი, რითაც ჩვენ კიდევ მეტად გავააქტიურებთ საზოგადოებას და დავანახებთ იმ შინაგან მხარეს ჩვენი საქმიანობისა, რისთვისაც საერთოდ არსებობს ეს ცენტრები და ამ ინტეგრირებულ საქმიანობას ჩვენ გავაგრძელებთ შემდგომ ღონისძიებებსა და სპექტაკლებში. მოწიწებული მადლობა მეექვსე სკოლას და ყველა იმ ადამიანს, რომელმაც თუნდაც ერთი წუთით შეჩერდა და აი ამ ჩვენს ღონისძიებას მიაქცია ყურადღება და ნახა ჩვენს თეატრში. ბედნიერები არიან, უხარიათ, ჯერ იმიტომ, რომ ჩვენ ძალიან ბევრ, ასე ვთქვათ, ნაკეთობებს ვაკეთებთ და სულ ცდილობენ ვიღაცას აჩვენონ, ვიღაცას აჩუქონ, აი სიხარულით აღარ არიან, იქ ძალიან აქტიურად ცხოვრობენ და ეს იმდენად მნიშვნელოვანია მან ცხოვრებაში, რომ საერთოდ შეცვალა მათი დამოკიდებულება, არ არიან განყენებულად, აი თითქოს ყველაფერი ისეა, როგორც უნდა იყოს. ზესტაფონში დღის ცენტრი ორიონის დასრულებისთვის 6 წელზე მეტია ფუნქციონირებს, სადაც ამჟამად 30 ბენეფიციარია. ეს არის საოცარი თეატრი. ქართული კლასიკური ლიტერატურის შედევრები იდგმება ლიტერატურის თეატრში. 25 წელიწადია და ყოველი წლის განმავლობაში დაახლოებით 40,000 ბავშვი ეზიარება ამ კულტურას. ეს ხომ უდიდესი ეროვნული საქმეა და ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება, რომ ესეთი თეატრი არსებობს ჩვენს ქვეყანაში. ჩემ და საბედნიეროდ მეგობრობ ამ თეატრთან, ბატონ კოტესთან, ქალბატონ ლიასთან და უკვე ეს ჩვენი მეგობრული ურთიერთობა გადაიზარდა პროფესიულ მეგობრობაში და დმანისის თეატრი გახდა ძალიან დიდი მეგობარი ლიტერატურის თეატრის. მე მეგობრებს იდეა შევთავაზე, რომ ეს ყოფილიყო ქართული ლიტერატურის თეატრი, სადაც მოსწავლები მოვიდოდნენ და ქართულ სიტყვას გაიგონებდნენ პატარა სცენიდან. ეს რაღაცა კატეგორიული ის ქონდა, ჩვენ გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ ასე ქართული ლიტერატურა უნდა გვეთამაშა მხოლოდ და ასეც მოვდივართ. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მონაწილე ვარ და ამ თეატრში თითქმის არა, ყველა სპექტაკლში ვთამაშობ. ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და თბილი და კარგი გამოვიდა და დიდი მადლობა გიორგი სიხარულიძეს აი ამ თანადგომისთვის, თანაალმობისთვის, მეგობრობისთვის. ხუთმა მეგობარმა ჩამოვაყალიბეთ ეს თეატრი, შევიკრიბეთ ბარათაშვილის სახელმუზეუმში და ახლა უკვე 20 წელი აგერ ლიტერატურის მუზეუმში ვიმყოფებით. ქართულ კლასიკას და ქართულ ლიტერატურას ვაწვდით ჩვენეულ ვერსიას პატარა ბავშვებს და საკმაოდ ეწვის ხიძი გასავლელი ამბავია ეს და ასე თუ ისე, რადგან მაყურებელი არ გვაკლია, თვალსემლიანი ბავშვები ტოვებენ ჩვენგან დარბას, ჩვენ თვლით, რომ ეს საქმე რაღაცნაირად ასე თუ ისე გამოგვდის. თამაშობენ ბავშვებისთვის. ეს ძალიან რთულია. იმიტომ რომ ბავშვი არის ძალიან უშუალო მაყურებელი, არ პატიობს შეცდომას, სიყალბეს. მათთან მუშაობა ძალიან სასიამოვნოა. და ბევრი რამ მომცა მე მათთან მუშაობამ, იმ ოპერატიულობამ, რომლითაც ისინი მუშაობენ. 25 წელი შესრულდა, რაც ეს თეატრი არსებობს, ლიტერატურული თეატრი და ძირითადად ჩვენი თეატრის რეპერტუარი დაკრთულია ქართული ლიტერატურის კლასიკური ლიტერატურის ნაწარმოებებით. ეს თეატრი მნიშვნელოვანი და გამორჩეული თეატრია, იმიტომ რომ აქ არ არის არანაირი ტექნიკური ეგრესოდებული ბჭყალების საშუალებები, რითაც მსახიობს დაფარავ რაღაცა შენს მეტყველებას, ჟესტიკულაციას, იხრას მოხრას, აქ პირდაპირ ვართ მაყურებლის წინაშე. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, გვაქვს პატარა ბავშვებთან ურთიერთობა და ეს ძალიან რთულია და საპასუხისგებლოა მოგრძოთ.